მოგესალმებით. დღევანდელი ვიდეოს თემა კლავიატურიდან და მაუსიდან ინფორმაციის შეტანა ჩვენს თამაშში. პირველ რიგში განვიხილოთ ზოგადად Unity-ის input სისტემა, ანუ ინფორმაციის შეტანის სისტემა. არსებობს სპეციალური გლობალი სეტინგები, რომელიც ნებისმიერ თამაშს Unity-ში გაკეთებულ თამაშს მოყვება. ეს სეტინგები შეიძლება глобалურად დავაედიტოთ, ასე თქო. თამაშისთვის შევიდეთ ზედა მენიუში edit და project settings. project settings-ში ჩვენ გვაქვს გლობალური აუდიო სეტინგები, ფიზიკის სეტინგები, ხარისხის სეტინგები და პირველი ეს არის input setting-ი. შევიდეთ input setting-ში. როგორც ხედავთ, არის ესეთი ჩამოსასვლელი მენიუ access ქვია. access-ში არის რაღაც მასივი 18 ელემენტიანი და სტანდარტულად გაწერილია რაღაც სიტყვები, ქეები, ასე ვთქვათ, ეს არის horizontal, vertical, file 1 და ასე შემდეგ სხვადასხვა string-ები. ეს არის ვირტუალურად გადანომრილი კლავიატურიდან ან მაუსიდან შეტანის key. ეს key არის გარკვეული სახელით horizontal, ჩვენ აქ შეგვიძლია ნებისმიერ ამ დავარქვათ. და როდესაც სპეციალური ფუნქციით კოდიდან მიუწვდებით Unity-ს და ამოვიღებთ რაღაც მნიშვნელობას აი ამ key-ით, იგი დაგვიბრუნებს შესაბამის მნიშვნელობას, რომელიც ინამდვილეში იქნება input-ით შეტანილი მნიშვნელობა. აი მაგალითად horizontal-ის შემთხვევაში, როდესაც თუ მას ამ key-ს მიუწვდებით სახელით horizontal, დავაკვირდეთ ველებს, ესე იგი negative button, positive button. აქ წერია left და right. left და right ეს არის keyboard-ის მარცხენა და მარჯვენა ის არის. ანუ თუ ჩვენ რაღაც სპეციალური ფუნქციით მიწვდებით აი ამ horizontals, key-ი horizontal-ი დაგვიბრუნებს მარცხენა ისარზე დაჭერით მარცხენა ისრის ღილაკს და მარჯვენაზე დაჭერით მარჯვენა ისრის ღილაკს. ასევე მას აქვს ალტერნატიული მნიშვნელობები, ანუ მარცხენა ღილა, მარცხენა ისრის ღილაკის ალტერნატიული მნიშვნელობა აქ არის A, ხოლო მარჯვენა D. ანუ თუ ჩვენ კლავიატურიდან A-ს დავაწვევით, ეს იგივე არის დავაწვეთ კლავიატურის მარცხენა ისრს და შესაბამისად თუ დავაწვევით D-ს, ეს შეგვიძლია დავაწვეთ ანუ მარჯვენა ისრს. კიდევ არის აქ მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ K-ს ვარეგისტრირებს, ან ჩვენ რა თქმა უნდა საკუთარი key შეგვიძლია შემოვიტანოთ, ეს არის ტიპი. რა ტიპის input-ი შეიძლება იყოს? თუ ჩამოშლით, ჩვენ ნახავთ, რომ პირველი არის key or mouse button, ანუ თუ ჩვენ key or mouse button-ს ავირჩევთ, აი ამ key-ი შეგვიძლია მარტო კლავიატურიდან და mouse-დან ამოღება მნიშვნელობის. ხოლო თუ ავირჩევთ mouse movements, მაშინ ჩვენ შეგვიძლია mouse-ის მოძრაობის დაჭერა სპეციალური key-ით, ხოლო joystick access-ი ჩვენ შეგვიძლია ამოიღოთ joystick-იდან შეტანილი ინფორმაცია. მოდით შეგვიძლია ჩვენ დავარეგისტრიროთ რაიმე ჩვენი ელემენტი, მაგალითად თუ მასივის ზომა არის 18, დავამატოთ ერთი ელემენტი, გავხადოთ 19. ბოლოში ამ მასივს ემატება ბოლო ელემენტი დაკოპირებული, ჩვენ შეგვიძლია ამას დავარქვათ რაღაც სახელი, მოძრაობა მაგალითად, პოზიტიური ღილაკი იყოს კლავიატურის მარჯვენა ისარი, ხოლო უარყოფითი იყოს მარცხენა ისარი. აი ამ აქსის რაც შეეხება, ეს არის კოორდინატთა ღერძი კლავიატურის შემთხვევაში. მაგალითად თუ x axis-ის მნიშვნელობას დავაყენებთ, მარცხენა ღილაკის მნიშვნელობა და მარჯვენა ღილაკის მნიშვნელობა განსხვავებული იქნება ნიშნით. მოდით კონკრეტული input manager-ი დავაკავშიროთ კოდიდან. პირველ რიგში ჩვენ შევქნათ რაღაც სკრიპტი, რომელიც უშუალოდ მონაწილე იქნება და უშუალოდ უზრუნველყოფს player-ს, player-ის მოძრაობას და ქცევებს. ამისათვის მოვნიშნოთ player-ი და დავადოთ რაღაც სკრიპტი. ან ჯერ უფრო კარგი იქნება სკრიპტში შევიდეთ და პირდაპირ ფაილთა კლასიფიკაციით პირდაპირ იმ დირექტორიაში შევქნათ. დავარქვათ
Player Actions. Dawadut player actions trends players. Audit გავხსნათ. რა თქმა უნდა, არაფერი არ ხდება. თავიდან როგორც ვიცით, არის მარტო start და update ფუნქცია. მოდით შევამოწმოთ ჩვენი ინფუტი, ასე ვთქვათ. ვთქვათ, გვაინტერესებს კლავიატურის კლავიატურიდან ინფორმაციის შეტანა. ამისათვის ის არსებობს ესეთი კლასი input. Input კლასი, input კლასი და წვდომა გავაკეთოთ get button down. ესე იგი, ჩვენ გვაქვს get button-ი, get button down-ი და get button up-ი. Get button-ი ნიშნავს დაგვიბრუნებს bool მნიშვნელობას, ანუ true-ს, თუ არის დაჭერილი alcohol ღილაკზე. დაგვიბრუნებს get button down-ი ერთ იმ შემთხვევაში თუ დაჭერილია რაღაც ღილაკზე და 0-ს თუ აუშვით get button up-ი პირიქით. თუ აუშვით, მაშინ დაგვიბრუნებს 1-ს, ხოლო თუ დაჭერილია, მაშინ 0-ს დაგვიბრუნებს. განვიხილოთ მაგალითად get button. Get button-ს გადაეცემა რაღაც string ტიპის პარამეტრი. აი ეს string ტიპის პარამეტრი უნდა იყოს 1-1 აი ამ project setting-ის input-დან 1-1 k. გასწრავოთ 1-1 k. ოღონდ ეს k ეს უნდა იყოს ისეთი k, რომელიც აი აქ არის გაწერილი. აი მაგალითად ავიღოთ cancel. ანუ to get button down cancel დავწერეთ. ეს დაჭერის შემთხვევაში დაგვიბრუნებს true-ს. დაუბეჭდოთ ამის მნიშვნელობა. გავუშვათ. ხოლო ნახოთ cancel-ზე რა მნიშვნელობაა მიბმული. ესე იგი cancel-ზე არის კლავიატურის ღილაკი escape, ანუ თუ ჩვენ დავაწყებით escape-ს კოდში შესრულდება is ფუნქცია input get button-ი cancel-ი, იმიტომ რომ input manager-მა იცის რომ cancel-ი ქვია escape-ს, escape-ის მნიშვნელობას და დაგვიბეჭდოს შესაბამის მნიშვნელობას. ესე იგი თავიდან იბეჭდება false-ი, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვაჭერთ ხელს და როგორც კი escape-ს დავაჭირეთ, მაშინ გახდა true. აუშვით ხელი არის false. მოდით გავაკეთოთ ჩვენი პერსონაჟის ჰორიზონტალური მოძრაობა. ამისათვის გვაქვს ამისათვის მოვკეთეთ შემდეგნაირად. პირველ რიგში გამოვიყენოთ axis-ი, რომელიც არის წინასწარ დარეგისტრირებული unity-ში. როგორც ჩვენ შევქმნით მაგალითად მოძრაობა. მოძრაობა ვიცით, რომ ნეგატიური ღილაკი არის left-ი, ხოლო პოზიტიური ღილაკი არის right-ი. ანუ ის არის მარცხენა და მარჯვენა ღილაკები. მოგცევით შემდეგნაირად. გამოვაცხადოთ ერთი private ცვლადი. private ცვლადში, horizontal-ში ჩვენ ავირებთ ეგრეთ წოდებულ current values, ანუ ამჟამინდელ მნიშვნელობას, ან დაჭერილი არის თუ არა მარცხენა ან მარჯვენა ღილაკზე. horizontals მივანიჭოთ input წერტილი get axis. Get axis-ი აბრუნებს ზუსტად ისეთ case მნიშვნელობას, რომლის ტიპი არის axis. ანუ თუ ჩვენი ნებისმიერი ეს k არის axis-ი, x axis-ი ან y axis-ი, მაშინ ჩვენ შეგვიძლია მას მიმართოთ როგორც input get axis. Get axis-ი აბრუნებს 0-დან 1-მდე მნიშვნელობას. Get axis. და მას ფრჩხილ ბრჭყალებში გადავცვეთ ჩვენს მიერ დარეგისტრირებული k მოძრაობა.
მოდით დავბეჭდოთ ჰორიზონტალი, რას დაგვიბრუნებს. ჯერჯერობით ნულს გვიბრუნებს, ვაწვევით მარცხენა ისარს გვიბრუნებს მინუს 1, ანუ უარყოფით მნიშვნელობას, ვუშვებთ ხელს მარცხენა ისარს, ვაწვევით მარჯვენა ისარს, გვიბრუნებს 1, ანუ დადებით მნიშვნელობას. როგორც ხედავთ, პოზიტიური არის რაითი და გვიბრუნებს 1, ხოლო ნეგატიური არის ლეფტი და გვიბრუნებს მინუს 1. ეხლა ეს გამოვიყენოთ ჩვენი პერსონაჟის სასარგებლოდ. ჩვენ როგორც ვახსენეთ, ჩვენი პერსონაჟი უნდა ამოძრავოთ ფიზიკის ძრავის საშუალებით, ანუ მას ყველაზე კარგი იქნება, რომ მივანიჭოთ აჩქარება. ეს აჩქარება კი იუნიტის სტანდარტული ფიზიკის ძრავზე დაფუძნებით გამოვიყენოთ. ამისათვის მოდით ეს აჩქარება და სიჩქარე იყოს მართვადი ედიტორიდან, ანუ როგორც თქვით, ნებისმიერი public ცვლადი იმ ჩანს ედიტორში და შეგვიძლია გარედან დაუსვეთოთ. გამოაცხადოთ სიჩქარე float tipis unity-ში არსებობს ასეთი ფუნქცია get component. unity-ში get component-ი ნებისმიერი სკრიპტიდან გამოიძახებს შესაბამის ტიპზე დამყარებით და დაყვანით გამოიძახებს და დაგვიბრუნებს შესაბამის კომპონენტს, ანუ to get components აი ამ სპეციალური ფორმატით, მაგალითად rigid body 2D. თუ ჩვენ get component rigid body 2D-ს გამოვიძახებთ იმ სკრიპტიდან, იმ ობიექტის სკრიპტიდან, რომელზეც გავართ, გამოიძახებს შესაბამის ობიექტის და დაგვიბრუნებს შესაბამის ობიექტის კომპონენტს. თუ მას ეს კომპონენტი არ აქვს, რა დაგვიბრუნებს? ნალს. მოდით ეს rigid body კომპონენტი დავიმახსოვროთ private სლოტში. private rigid body 2D rigid body. I am private rigid body-ს მივანიჭოთ rigid body 2D. ესე იგი, ეს ფუნქცია ჩვენ გამოვიძახეთ start-ში, რადგან ეს არის ინიციალიზაციის გვჭირდება მხოლოდ ერთხელ და ჩვენ საწყის პარამეტრების ინიციალიზაცია, ანუ მაგალითად rigid body-ს ამოღება გავაკეთეთ start ფუნქციაში. ჩვენი rigid body-ს ჩვენ rigid body-ს აქვს ასეთი ველი. ეს არის velocity, ანუ აჩქარება. velocity-ის მნიშვნელობა არის vector 2 ტიპის პარამეტრი. vector 2 არის რთული ტიპი, რომელიც შედგება ორი ველისგან, ეს არის x კოორდინატი და y კოორდინატი, ეს არის ასე თქვა წერტილი. მოდით velocity-ს მივანიჭოთ new vector, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ ჯერზე უნდა მივანიშოთ ახალი ობიექტი. პირველი, ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ სპიდი გადავცეთ, ანუ სიჩქარე. და მეორე პარამეტრი იყოს გრავიტაცია, ანუ პერსონაჟს რა აჩქარებაც აქვს ვერტიკალურად, ის აჩქარება დავტოვოთ. ესე იგი, rigid body, velocity, წერტილი y. ანუ მეორე პარამეტრს ვერტიკალურად მოძრაობის პარამეტრს არ ვახლებთ, რადგან როგორც თქვით, ეგ არის, ეგ მივანდოთ გრავიტაციას. გადავიდეთ კოდში და გავუშვათ ჩვენი თამაში. ნახოთ რა მოხდება. არც ერთი ისრის დაჭერაზე არ მოქმედებს ჩვენი პერსონაჟი, რადგან როგორც ხედავთ, სპიდი არის 0. შესაბამისად, კოდში პირველი x პარამეტრი, როდესაც 0 გადაეცემა, ანუ 0 სიჩქარით არაფერი არ მოძრაობს. მოდით გავზარდოთ ეს პარამეტრი. ესე იგი, ჩაუწერეთ 10, პერსონაჟმა კონსტანტურად დაიწყო მოძრაობა. აქ არის ერთი პატარა რაღაც შესასწორებელი. ჩვენი სიჩქარე უნდა გავამრავლოთ შესაბამის მოძრაობის საკოორდინატო ღერძის ნიშანზე. ანუ ჩვენ მარცხნივ მოძრაობს თუ მარჯვნივ მოძრაობთ. ჩვენ ვიდეოს დასაწყისში ახსენით ინფუტი და ის აქსისის მნიშვნელობები. ზედა ხაზზე გვიწერია შესაბამისი აქსისის მნიშვნელობა, იგი უარყოფითია თუ მნიშვნელობა. უარყოფითია
მნიშვნელობა თუ დადებითი. ანუ შესაბამისი სიჩქარე რომ გავამრავლოთ აი ამ ჰორიზონტალზე ჩვენ მივიღებთ სწორ სიჩქარეს, რადგან ჰორიზონტალი შეიძლება იყოს უარყოფითი, ანუ იმოძრაოს უარყოფითად, უარყოფითი მიმართულებით, ანუ მარცხნივ, და შეიძლება იყოს დადებითი და იმოძრაოს მარჯვნივ. ხოლო თუ ჩვენ არ ვიმოძრაოთ, ესე იგი სპიდი იქნება 0, რადგან ჰორიზონტალი იქნება 0, იმიტომ რომ get axis-ი არ დააბრუნებს არაფერს, არცერთ მნიშვნელობას, იქნება 0, 0 გამრავლდება სიდიდეზე და ჩვენი პერსონაჟიც გაჩერდება. მოდით შევამოწმოთ. წინასწარ გავწეროთ სიჩქარე ვთქვათ 10 და გავუშვით. ჩვენი პერსონაჟი გაჩერებულია, იმიტომ რომ კლავიატურიდან არცერთი არანაირი ინფორმაცია არ შედის. წავიდეთ მარცხნივ, წავიდეთ მარჯვნივ. 10 მე მგონი ცოტა ჩქარია. დავაყენოთ 5. წავიდეთ მარჯვნივ, წავიდეთ მარცხნივ. მარჯვნივ, მარცხნივ. ხოლო ჩამოვარდა. იმისათვის რომ პერსონაჟის გადაგორება, ასე ვთქვათ, ავიცილოთ, საჭიროა გადავხედოთ rigid body components. აქ არის ესეთი ველი constraints. კონსტრეინტი არის გარკვეული პირობები, რომელიც ჩვენ შეგვიძლია დავადოთ rigid body-ს. ანუ თუ ჩვენი კომპონენტი სხეული არის ჩართული ფიზიკის სიმულაციაში, ჩვენ შეგვიძლია მას Z-ის მიმართ, ანუ Z ღერძის მიმართ მოძრაობა ჩაუკეტოთ. ანუ Z იყოს სულ 0 და ფიზიკა აღარ დაითვალოს Z-ის მიმართ. ანუ თუ Z-ის როტაციის პარამეტრს ტრანსფორმში შევცვლით, როგორც ხედავთ, პერსონაჟი ტრიალებს იმისათვის, რომ ეს ბუნებრივად ავირიდოთ, საჭიროა freeze rotation ჩავართოთ. მოდით გავუშვათ ხელახლა. მოძრაობს. ჩვენ ვიდეოში ჩვენ პერსონაჟს დაუწერთ ახტომას.